25 სექტემბერს ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ ოპერას სეზონი ჯაკომო პუჩინის ოპერით ოსკა გაიხსნა, რომელშიც ახალგაზრდული ქართველი ბარიტონი გიორგი გაგნიძე მონაწილეობდა, ის სკარპიას პარტიას ასრულებდა და 25 სექტემბერს გაიხსნა თქვი, მაგრამ სულ რამდენიმე საათის წინ დასრულდა 28 სექტემბრის წარმოდგენა, რომელშიც ასევე გიორგი მონაწილეობდა, ის ნიუ-იორკში იმყოფება და ამიტომ თქვი რამდენიმე საათის წინ თქო და გველოდებოდა მოკლედ, რომ ჩვენ ჩაგვერთოს და გავიგოთ მისგან პირადად ამ წარმატების შესახებ. შემოგვერთება ახლა პირდაპირ ეთერში გიორგი გაგნიძე, მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში მონაწილეობისთვის გადაცემაში. გამარჯობათ, მოგესალმებით, მოგესალმები საქართველოს. დილამშვიდობით. 25 სექტემბერი ნამდვილად მნიშვნელოვანი თარიღი იყო, რომ გვითხათ როგორ ჩაიარა წარმოდგენამ და რა შეფასებები მიიღეთ მაყურებლებისგან. ჩემთვის ეს მთლიანად წარმოდგენა არის 155 წარმოდგენა მთლიანად მეტროპოლიტენში, იმიტომ რომ 2009 წლიდან ყოველწლიური მიწვევა მაქვს. შარშან მე სეზონი გავხსენი ნაბუკოთი და წელს გავხსენი ტოსკათი. ხშირად ხდება ამ სეზონის დახურვა, სეზონის გახსნა ამ მეგა პოლისის თეატრში, ასე რომ ვთქვათ, საოპერო თეატრში, სადაც ასე რომ ვთქვათ, საოპერო სამყაროს უმაღლეს ლიგას წარმოადგენს, ასე რომ ვთქვათ. თუ ესე ვიმსჯელებთ, კი ბატონო. ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს ჩემს მაყურებელს და მსმენელს შემიძლია გაუზიარო. უდიდეს სიხარული იყო ის, რომ ჩემთან ერთად ასრულებ, ესე იგი დირიჟორი ჩინეთიდან, კორეელი ტენორი იყო, პოლონელი სოპრანო ალესანდრა კურცაკი და მე, რა თქმა უნდა, საქართველოდან ბარიტონი. აი ეს რაც შეიძლება ითქვას, რომ ასეთი რამე მარტო შეიძლება ამერიკაში მოხდეს. მე არ ვიძახ იმას, რომ სხვაგან არ შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს ასე რომ ვთქვათ, ის რომ ყველა წარმომადგენელი, ყველა ასე რომ ვთქვათ, ყველა ერის წარმომადგენელი შეუძლია ერთ სცენაზე შეხვდეს ამერიკაში. და მთავარი მონაწილე ალბათ მაყურებელი პარტერიდან, რომელმაც, რომლის დახმარებითაც მართლაც დაიმსახურეთ რამდენიმე წუთიანი უწყვეტი აპლოდისმენტები, ხომ ასეა ჩვენ კადრებში ძვიხილეთ. დიახ, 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 ხოთა შორის იყო ძალიან დიდი წარმატება, მინდა ვთქვა. რა თქმა უნდა, ჩვენი საოპერო სამყარო ისეთია, რომ რა თქმა უნდა, რაღაც პროცენტი ფიქრობს, რომ ეს ელიტაზია გათვლილი, მაგრამ ასე არ არის, იმიტომ რომ ტოსკა მოიხსენება უკვდავი პუჩინის შექმნილი საუკეთესო მუსიკა არის, რომელიც მსოფლიოს ყველა ნებისმიერ ცენტრში ჟღერს. ხო, მინდა მოკლედ გითხრათ ჩემი გეგმების შესახებ. აქედან მიემგზავრები ჰამბურგში, სადაც მექნება ლუიზა მილერი შილერის დადგმიდან, ასე ვთქვათ, შილერის და ვერდის ერთობლივი, ასე ვთქვათ, ამუშევარი. კაბალეონ ლიბეკია ამას გერმანულად და ეს არის საუკეთესო ოპერა, ასევე ულამაზესი სპექტაკლი, ულამაზესი დადგმაში მიიღებ მონაწილეობას ისე როგორც აქ და მერე გავემგზავრები პარიზში, სადაც მექნება რიგოლეტოები ბასტილიაში, ბრუნდები ვენაში, ავსტრიაში, სადაც ფრინაო ჰოლანდიელზე მუშაობ უკვე მეორედ ვაგნერის ოპერაზე. ჩვენ ის გადაგვჩენია, რომ წარმატება და წარმატება გისურვოთ კიდევ უფრო მეტი. ბატონ გიორგი, რასაც ვაკვირდებით, მე მგონი არ დარჩა ისეთი სცენა მთავარ სცენას გულისხმობ, სადაც არ გამოსულხარ და არ მდგარხარ, თუმცა მაინც უნდა დავაზუსტო, თუ არის ისეთი ადგილი, სადაც ჯერ არ ყოფილხარ და ოცნებად გაქვთ, რომ აი ამ კონკრეტულ სცენაზე დადგეთ. ფაქტიურად არ ყოფილა, მაგრამ რა თქმა უნდა, არის თეატრები, სადაც დიდი სიამოვნებით ვიმღერებდი. რა თქმა უნდა, ეს არის ავსტრალია, სადაც არ ყოფილა ჯეზერობით იმ უმშვენიერეს თეატრში, ამიტომ არ მომიწია დასვლა და კიდე არის ასევე სამხრეთ ამერიკაში, სადაც არ მომწევია წასვლა. სხვაგან იაპონიაში, კორეაში, ჩინეთში, პეკინში ყველგან ვიყავი სხვადასხვა დიდი წარმატებებით. მთავარი ის არის ჩვენს ზარჩში, რომ სადაც არ გამოვდივარ, ყველგან გამოვდივარ როგორც ქართველი ბარიტონი, ასე რომ ვთქვათ, და ეს ნამდვილად მთავარია და მადლობა ამისთვის თქვენ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული
ჩვენი კულტურის თუ სპორტის წარმატება იხილოს სოფლიო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო ესეა? Და ამიტომ მინდა რომ ეს გაუზიარო ჩემს მენელს და დიდი მადლობა რომ დამიკავშირდით. ნამდვილად უზარმაზარი ემოცია იყო. მე კიდე მინდა გაუსვა ხაზი რომ ამ თეატრში შემოვდგი ფეხი 2009 წელში და იქიდან 60 სპექტაკლი მარტო ტოსკა შევასრულე. აქედან ტალიანობაში 155 სპექტაკლი საიუბილეო თარიღი მიწევს 150 და ეს იცის მეტროპოლიტენმა მალე ასე რომ თქვა ყოველ სეზონზე მომიწია ჩასვლა და მადლობა ამ თეატრს, მადლობა ტალიანად. Ну, რა თქმა უნდა, ლასკალაში 5 სხვადასხვა პროდუქციაში მაქვს მიღებული მონაწილეობა, ეს არის რიგოლეტო, ტრავია და ტოსკა და აიდები ორი ერთი ზუბინ მეტასთან, ასევე ზეფირელის დადგმა და მოგხსენებათ ძალიან ხშირად მომიწია ამის ყოველთვის ასე ვთქვათ გავლა და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ჩემი მსმენელიც რა თქმა უნდა თუ მექნება ამის საშუალება ჩამოვალდა აუცილებლად ჩავატარებ სოლო კონცერტს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენც ნამდვილად ქართველი მსმენელი ძალიან ბედნიერები ვიქნებით თუ მოხერხდება ეს და აუცილებლად ავალოდებით თქვენს ჩამოსვლას საქართველოს თქვენს მისურვებ მშვიდობას და წარმატებებს იმიტომ რომ საქართველოს მშვიდობა და წინსვლა ძალიან საჭიროა ჩვენთვის და დიდი მადლობა ჩვენ ყოველთვის სიამოვნებით და ბედნიერებით გიმასპინძლებთ ჩვენ სტუდიაში წარმატებას გისურვებთ ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა, მართლაც გამორჩეული მომღერალია, საამაყო და ეს პრემიერა და წარმატება კიდევ ერთხელ მინდა მივილოცო ბატონ გიორგის. მე ხვდა ბედნიერება, სოციალურად მომესმინა, ასე ვთქვათ, ძალიან მეგობრულ წრეში მის სიმღერა და ეს მართლაც გამომეორებელია და ასე რომ მინდა მალე ვიხილოთ ჩვენთან სტუდიაში. კარგი, 155 სპექტაკლი არის სახუმარო საოცარი ხმა აქვს მართლა წარმოუდგენელი. იმედია რომ ქართველ მსმენელსაც ექნება შესაძლებლობა.